ერთი სული მაქვს დავწერო რამე, მაგრამ ხტუნაობს რითმავით კვიცი. რამდენჯერ შევცდი, რამდენი ვჭამე. მაინც გიყვარვარ ნამდვილად ვიცი, ცისფერ თვალების არ მქონდა რწმენა. მე თვითონ ცისფერს ვატარებ თვალებს. სალაპარაკოც ერთი გვაქვს ენა, ეს ენა არის მე რომ აწვალებს. შენ ხარ ის, ვისაც ვეძებდი წლობით. აუღწერელი სიტყვით და კალმით, არ დავიღლები შენს გვერდზე წოლით. არ მომბეზრდება არც ერთი წამით, რაც უფრო ბევრი გაივლის წელი, მით უფრო მეტად შემიყვარდები, როგორც ბავშვს მინდა მოგხვიო ხელი, ჩამოგახიო სულის ჩადრები. შენთან როცა ვარ, ვარ როგორც რკინა. რკინა, რომელსაც ვერ შეჭამს ჟანგი, თუმცა წარსულმა გული მატკინა მეხმიანება მგოსნების ჰანგი. დღეს მე ისეთი ვარ ბედნიერი, ვერ დაიკვეხნის ბევრი ხნიერი, თუმცა მგონი ხარ ცრუ და ცბიერი. ისე მიგიგავს ქალღმერთს იერი.